აპარატური. ოხლოს მომბოლში მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით აღმოსავლეთ დასავლეთის შქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა დაიწყება. მშენებლობის $42 მილიონი დაფინანსების შეთანხმებაზე დღეს ფინანსთა სამინისტროში მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი ფინანსთა მინისტრმა და მსოფლიო ბანკის წარმომადგენელმა მოაწერეს. რამდენიმე დღეში აღმოსავლეთ-დასავლეთის შქაროსნული ავტომაგისტრალის მესამე პროექტის მშენებლობა დაიწყება. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ერთ-ერთი სეგმენტის რუისი-აგარას 11-კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა. ასევე გარემონტდება აგარის 8-კილომეტრიანი შემოვლითი გზაც. მოეწყობა ერთი სარკინიგზო გზაგამტარი და აშენდება 5 ორდონიანი სატრანსპორტო კვანძი. პროექტის ფარგლებში მდინარე ფაცასა და მდინარე ფრონეზე გაიდება პარალელური ხიდები. მოეწყობა სანიაყრი არხები. სწორედ ამ შქაროსნული გზატკეცილის მიზანიც ეგ არის, რომ უფრო კომფორტულად მოემსახუროს როგორც მოსახლეობას, ასევე თვირთებს, რომელიც მასზე გაივლის, რომელიც რაოდენობას ყოველწლის იზრდება და შქაროსნული გზატკეცილის დასრულებას ამიტომაც ვშქარობთ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელზეც ერთიანად ჩვენი სახელმწიფო დაახლოებით $1 მილიარდს ხარჯავს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი წარმატებით დასრულდება. მშენებლობას $43 მილიონი მსოფლიო ბანკი აფინანსებს. საქართველოსა და განვითარების საერთაშორისო ასოციაციას შორის პროექტის დაფინანსების შესახებ ხელშეკრულება დღეს გაფორმდა. დაფინანსების შესახებ ხელშეკრულებას ხელი ფინანსთა მინისტრმა და სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა მოაწერეს. ეს არის მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში მსოფლიო ბანკი გამოყოფს დაახლოებით $42 მილიონ რესურსს. ეს არის იაპის შეღავათიანი სესხი, რომლის ხანგრძლივობა არის 25 წელი, მათ შორის 5 წელი შეღავათიანი პერიოდი, ძალიან დაბალი საპროცენტო განაკვეთით. ეს პროექტი პირდაპირ გამომდინარეობს ქვეყნის სტრატეგიული განვითარების გეგმიდან, იმიტომ რომ ის უზრუნველყოფს ურთიერთ დაკავშირებას საქართველოს სხვადასხვა რეგიონის და ის აძლიერებს ქვეყნის სატრანსპორტო ზიტო და ლოგისტიკურ ფუნქციებს. სოფლიო ბანკ საქართველოსთან თანამშრომლობის სტრატეგია აქვს, რომელიც მოიცავს 2010 წლიდან 2012 წლის ჩათვლით პერიოდს. სტრატეგიით ჩვენ ვცდილობთ მხარი დაუჭიროთ თვითონ მთავრობის პრიორიტეტებს. საგზაო ინფრასტრუქტურაში იქნება ეს მაგისტრალი, ჩხაროსნული მაგისტრალი თუ მეორად იქნება ინვესტიცია, სწორედ მთავრობის პრიორიტეტს წარმოადგენს და ჩვენც ამას ვიზიარებთ. შენებლობაზე 2000-მდე ადგილობრივი მოსახლე დასაქმდება. სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე დღეში დაიწყება. საგადასახადო თაღლითობა და ფულის გათეთრება. ამ თემაზე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ქორთიერთმერიოთში საერთაშორისო კონფერენციას მართავს.